ხოვ უნივერსიტეტის დეკანს გააკეთოს განცხადება საბაუმში თეოლოგიური განათლების მიღების შესახებ. გთხოვთ. მოგესალმებით. მე ვარ გოჩა ბარნოვი, ჰუმანიტარული მეცნიერების და სოციალური მეცნიერების ფაკულტეტის დეკანი, თეოლოგი, თეოლოგიის დოქტორი. მე ერთი წელია რაც ვარ დეკანი ამ უნივერსიტეტში და ეს არის ჩემი პირველი, ასე ვთქვათ, შეხვედრა თქვენთან. მე გუში მყავდა ჩემთან კაბინეტში სტუმრად ამ ფორუმის აღმადგენლობა, ძალიან საინტერესო საუბარი ჰქონდა. ამ საუბრის შედეგად რაღაც პერსპექტივებიც კი დავსახეთ ჩვენი ურთიერთობების სამომავლოდ. და ეს არის ძალიან სასიამოვნო, ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ფაკულტეტისთვისაც. ჩვენ მომავალი წლიდან ცალკე ფაკულტეტად ვიქნებით, თეოლოგიის ფაკულტეტი, და ეს ძალიან დიდ პერსპექტივებს მოგცემს ჩვენს სპეციალობით მუშაობისათვის. მე ორივე სიტყვით მოგახსენებთ ჩვენი პროგრამების შესახებ, რომელი პროგრამებიც წელს გავაკეთეთ აკრედიტაციისთვის. ორი პროგრამა, ერთი ბაკალავრის და მეორე მაგისტრატურის. მომავალი წლიდან ჩვენ გვექნება უკვე სადოქტორო პროგრამაც თეოლოგიაში. ეს იქნება პირველი სადოქტორო პროგრამა თეოლოგიაში, არა მარტო საქართველოში, არამედ რეგიონში საერთოდ. ჩვენი პროგრამების დროს ჩვენი უმთავრესი მიზანი იყო, რომ რაც შეიძლება მეტი სტუდენტი მოგვეზიდა სასწავლებელში თეოლოგიის ფაკულტეტზე. ამიტომაც ეს პრობლემას წარმოადგენს არა მარტო ჩვენს უნივერსიტეტში, არამედ ზოგადად მთელ მსოფლიოში და ამიტომ მიზანმიმართულად მივდიოდით იმ პროგრამის შესამუშავებლად, რომელიც იქნებოდა შედეგიანი ამ კუთხით. ამიტომ ჩვენ საბაკალავრო პროგრამაში შევიტანეთ რამდენიმე საგანი ფსიქოლოგიის, რომელიც შესაძლებლობას მიცემს სტუდენტებს, მომავალ სტუდენტებს, რომ ამ კუთხითაც მიიღონ რაღაც განათლება, ყოველ შემთხვევაში პატერიკულ თეოლოგიასთან კავშირში, რომელსაც ვფიქრობთ, რომ გამოიყენებენ ზოგადად ფსიქოლოგიის სპეციალისტებთან თანამშრომლობისასაც. ასევე ჩვენ რამდენიმე საგანი დავამატეთ ჟურნალისტიკის. საქართველოში საკმაოდ სერიოზული პრობლემაა ჟურნალისტიკაში თეოლოგიური საკითხების გაშუქების. და ამიტომ ვიფიქრეთ, რომ ეს ჟურნალისტიკის საგნებიც გარკვეულწილად დააინტერესებს მომავალ სტუდენტს, რომ სამომავლოდ, გარდა იმისა, რომ ის იქნება თეოლოგიის ბაკალავრი, ასევე შეეძლება მუშაობა რომელიმე ტელევიზიაში, ან პრესაში, ან სადმე სხვადასხვა ვებგვერდებზე თეოლოგიური საკითხების გაშუქებისთვის. იმიტომ რომ ტელევიზიაში ჩვენ ხედავთ სხვადასხვა არხებზე, რომ ძალიან არაკორექტულად აშუქებენ ზოგიერთ საკითხს. ეს მხოლოდ თეოლოგიურ შინაარს არ შეეხება, არამედ უბრალოდ სახელებსაც და სხვადასხვა სახელწოდებებსაც. გარდა იმისა, ჩვენ გვაქვს ასევე თანამშრომლობა ტურიზმის ფაკულტეტთან, გვაქვს რელიგიური ტურიზმის მაინორის პროგრამაც, რაც ძალიან პოპულარული ხდება ამ ბოლო ხანებში სხვადასხვა უნივერსიტეტებში. და ზუსტად ჩემდა გასაოცრად, ეხლაც ერთი კვირის უკან ვიყავი, მქონდა შეხვედრა ათენის უნივერსიტეტში თეოლოგიის ფაკულტეტის დეკანთან და იქაც ფაქტობრივად მაინორის პროგრამა გაუკეთებიათ, უკვე ერთი წელია თითქმის, აი ამ რელიგიური ტურიზმის, რომელსაც ძალიან დიდი პერსპექტივები აქვს. აი ეს იყო ჩვენი მიზანი ძირითადად ამ პროგრამებზე მუშაობის დროს, რომ უფრო ფართო მასშტაბები მიგვეცა თეოლოგიისთვის, ვთქვათ, იგივე ფსიქოლოგიის მიმართულებით, ჟურნალისტიკის მიმართულებით, რელიგიური ტურიზმის მიმართულებითაც. ასევე გარკვეულ პრობლემას წარმოადგენდა ამ უნივერსიტეტში გარკვეული მიზეზების გამო, ვთქვათ, ბევრი სტუდენტისთვის დამათკოლებელი იყო კონფესიური გაგება ამ უნივერსიტეტის, ზოგადად რაც ჩემი აზრით არ იყო სწორი. და ჩვენ გარკვეული ცვლილებები შევიტანეთ პროგრამაში, რომ არ ყოფილიყო რაღაც პრობლემა სტუდენტებთან მიმართებაში, აბიტურიენტთან მიმართებაში, და აქ არის საგნები, როგორც მართლმადიდებლური შინაარსის, ასევე კათოლიკური შინაარსის. ჩვენ სამაგისტრო პროგრამაში გვაქვს საგანი თანამედროვე თეოლოგიას და ძირითადად პროტესტანტ ავტორებზე გვექნება ლექციები.
ასევე გავამდიდრეთ სამაგისტრო პროგრამაც, რომელშიც არ არის მხოლოდ და მხოლოდ წმინდა წლის თეოლოგიური საგნები, არამედ არის სხვადასხვა მიმართულებით. ასევე გავამდიდრეთ სამაგისტრო პროგრამა, რომელშიც არ არის მხოლოდ და მხოლოდ წმინდა წლის თეოლოგიური საგნები, არამედ უფრო სოციალური თეოლოგიის საგნებით შევიტანეთ, სოციალური მნიშვნელობის საგნებით შევიტანეთ, რაც ასევე ძალიან საინტერესო იქნება გარედან მოსული სტუდენტებისთვისაც. ვფიქრობთ, რომ ეს გარდა ამისა ჩვენ წელს დავაარსეთ თეოლოგიის და ფილოსოფიის კვლევითი ინსტიტუტი. ჩვენმა სტუდენტებმა საზღვარგარეთ, რომლებიც სწავლობენ საბერძნეთში, სწავლობენ შვეიცარიაში, გერმანიაში და იტალიაში, დაარსეს გრიგოლ პალამას თეოლოგიის და ფილოსოფიის საერთაშორისო ინსტიტუტი, რომელმა ინსტიტუტმაც საბაუნთან გააფორმა მემორანდუმი აი ამ კონკრეტული თეოლოგიის და ფილოსოფიის კვლევითი ინსტიტუტის დაარსებისთვის. ეს ინსტიტუტი უკვე ფუნქციონირებს 2 თვეა დაახლოებით. ჩვენი მიზანია თანამშრომლობა უცხოურ უნივერსიტეტებთან და კვლევით ცენტრებთან. ჩვენ აგვისტოს ბოლოს უკვე ამ ინსტიტუტმა გააგზავნა გარკვეული პროექტები Templeton Foundation-ის, ჯონ Templeton-ის ფონდთან, სხვადასხვა გრანტების მოსაპოვებლად. მათი წარმომადგენლები იყვნენ ჩამოსულები ჩვენთან აპრილის თვეში და შემოგთავაზეს მონაწილეობა მიგვიღო ამ საგრანტო პროექტში. ველოდებით პასუხს გაზაფხულისთვის. გარდა ამისა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ვითანამშრომლოთ სოს კრეტიენის გამომცემლობასთან ამ ინსტიტუტმა, თეოლოგიის კვლევითმა ინსტიტუტმა, სხვადასხვა დღემდე უცნობი ხელნაწერების გამოქვეყნებისათვის. აი ერთი კვირის წინ ჩვენთან სტუმრად იყო ლიონის უნივერსიტეტის თეოლოგიის ფაკულტეტის დეკანის მოადგილე ელი აღულე პროფესორი, რომელთანაც ჰქონდა მოლაპარაკება ამ საკითხებთან დაკავშირებით. გუშინაც შეხვედრის დროს ჩვენ ზუსტად ძალიან ზოგადად, მაგრამ მაინც რაღაც მონახაზი გავაკეთეთ ჩვენი სამომავლო თანამშრომლობისთვის. ძალიან საინტერესო იქნება, მე ვფიქრობ, ჩვენი ფაკულტეტის თანამშრომლობა, ჩვენი უნივერსიტეტის თანამშრომლობა თქვენს ფორუმთან და ვიმედოვნებ, რომ ეს თანამშრომლობა იქნება ნაყოფიერი. მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა.